პროექტმა სოციალური დაცვის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობის გაძლიერება, სტრატეგიულ დიალოგში საქართველოში კვლევის შედეგების პრეზენტაცია საქართველოს სამი რეგიონის მიხედვით დღეს შემაჯამებელ ღონისძიებაზე წარმოადგინა. კვლევების თანახმად, ძირითადი პრობლემები, რომელიც რეგიონებში იკვეთება, არის დევნილთა პრობლემები სოციალურ ჭრილში განხილვა და სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის საცხოვრებელი სახლების გადაცემის საკითხი. აღნიშნული პროექტი ჩეხური არაკომერციული ორგანიზაციის ადამიანი გაჭირვებაში მიარ ევროკავშირისა და ჩეხეთის რესპუბლიკის საგარეო საქმეთა სამინისტროს ერთობლივი დაფინანსებით ხორციელდება. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზანი არის კვლევის პრეზენტაცია, რომელიც ჩვენი სოციალური პროექტის ფარგლებში განხორციელდა სოციალური სერვისების ხელმისაწვდომობის შესახებ. როგორც კვლევამ გამოკვეთა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ სფეროში არსებობდეს სტრატეგიული დაგეგმარება და არასამთავრობო ორგანიზაციებს და ასევე მუნიციპალიტეტებს ჰქონდათ შესაძლებლობა აქტიურად ჩაერთონ ამ პროცესში და მათი აზრები გათვალისწინებული იქნას ამ სტრატეგიის შემუშავების პროცესში. ამისათვის ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩვენ თავაზობთ მათ მექანიზმს, რასაც უწოდებთ მრჩეველთა საბჭოებს, რომელშიც გაერთიანებული არიან ადგილობრივი თვითმართველობის არასამთავრობო სექტორის სოციააგენტოს წარმომადგენლები და მათ აქვთ შესაძლებლობა ერთობლივად მსჯელონ პრობლემატურ საკითხებზე და ერთობლივად მოძებნონ მათი გადაწყვეტის გზები. ძალიან დიდ მჭიდრო თანამშრომლობა გაგვაჩნია ჩვენ აი ამ ორგანიზაციასთან, არასამთავრობო ორგანიზაციასთან, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ სოციალურად დაუცველი მოსახლეობას რაღაცა პატარა გაჭირვებაში დაგეხმაროთ. ჩვენ მათგან მიწვეული ვიყავით პრაღაში, ჩეხეთში, სადაც ჩვენ დავათვალიერეთ ის სახლები, დავათვალიერეთ მოხუცებულების სახლები, სადაც თვითონ მუშაობენ ეს მოხუცებულები აი ამ სახლებში. და ეს ყველაფერი ჩვენ გვინდა გადმოვიტანოთ ჩვენს ქალაქში და ჩვენს რეგიონში. ამიტომ ჩვენ თანადაფინანსებით აი ამ არასამთავრობო ორგანიზაციასთან ყველაფერს ვაკეთებთ, რომ შექმნათ პატარ-პატარა სახლები, სადაც ეს მოხუცებულები დაიდებენ ბინას. იქ ისინი ექნება თავისი პატარა გასართობები, თვითონვე დასაქმდებიან, საჭმელს მოამზადებენ, ანუ შეუწყობთ ხელს მათ, რომ რაღაცაში დასაქმდნენ და არ იგრძნონ თავი დაუცველად.